წყალი არის დავინძურებულის, ვერ ვსვამთ წყალს, სასმელი წყალი არ გვივარგა, მაზუთიანი მოდის. გაკეთა უხარისხო მილებით. 2008 წლის შემდეგ არის ძალიან ბევრ ადგილზე უკვე დავინძურებული და ჩაედინება შე ქუჩიდან დაგროვილი აი წვიმის გაყდა უკვე მილებით. წვიმის და სიბინძურის შედეგად დაგროვილი წყალი ჩაედინება ისევე ამ დაზიანებულ მილებში და სასმელად გამოუსადეგარია. აბა ეს წყალი დეილება ახლა. ნახეთ რამდენი სტილა მოყვება. მაზუთი, ჭუჭყიანია, საშინელი. როცა წყალი წდება, მილებში იქნება უარყოფითი წნევა და შემდეგ გარემოდან, ნიადაგიდან იწვევს დაბიძურებულ სითხეს. საკუთრებით ბავშვები არიან გრძნობიარე. ცოტა ესეთი ისوارა კამერის მიერ განსხვავებული თორე დასამალი და ეს არაფერი არ არის.